მოგესალმებით, მე ვარ follow.it-ის ადმინისტრატორი და ამ გაკვეთილში გასწავლით Mozilla Firefox-ში ისტორიები როგორ წავშალოთ. ახლა რა არის ისტორია? <coughs> ესე იგი, როდესაც აი ამ ადგილას მივიტანთ მაუსს და ხელს დავაჭერთ, აქ ჩამოიშლება თუ რა ისე აიტემზე ვარ შენაცვლელები. და ეხლა გასწავლით როგორ წავშალოთ ესა. ესე იგი, თავდაპირველად ვაძლევთ აი ამას ისტორიას. ან უბრალოდ ეს ხილაკს დავაჭიროთ ხელი. ესეც შეიძლება. კონტროლი და S. ანუ ესე ვიზამ, შემდეგ სრული ისტორიის ჩვენება. და აქ ამოგვიგდებს ისტორიებს. ეხლა მე აი ამოვიგდე ორი დღის ისტორია, დღევანდელი და გუშინდელი. ეხლა წავშალოთ ეს ისტორიები. მივცემთ წაშლას და წაიშლება. ნუ ვნახოთ. აი, უკვე აღარ არის ჩამონათვალი. ამით ეს ვიდეო კურსი დასრულდა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, შემობრძანდით საიტზე forlessons.in და დაწერეთ ვიდეო გაკვეთილის კომენტარებში და თხოვნებში. ასევე გაცნობებთ, რომ საიტს ესაჭიროება ადმინისტრატორები და მოდერატორები. მსურველებმა მომწერეთ სკაიპში, რომელიც ტიტრის მიხედვით ეწერება აი აქ ქვემოთ. ნახვამდის.